ამ შემთხვევაში რას უნდა მიმართოს? როცა გადაიღლება. მაგ შემთხვევაში, ესე იგი, აუცილებელია სარწმუნოების ფიქრი და ცხოვრება. ჩვენ შფოთს ვერცად ვერ დავემალებით. წინააღმდეგობას ვერცად ვერ დავემალებით. აი მე რაც ვიცი, ესე სარწმუნოებიდან, რომ განმარტოებით რო გადიოდნენ. და აი იქინი არავინ არ ეხებოდა, მაინც შინაგანში მოდიოდა ის შფოთი, რაღაცე გახსენებებით, რაღაცა სხვადასხვა მიზეზებით, რომ ადამიანი იმას ვერ აღდებდა იმ შფოთს. ამაზე ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ, ესე იგი, ჩვენი ამისი ის არის, ესე იგი, მიღწევა, რომ სარწმუნოების იმედით უნდა ვიცხოვროთ, ესე იგი, ღმერთის იმედით. რომ ეს ჩვენი ამქვეყნირო ცხოვრება დროებითია და ყველაფერი დამთავრდება კარგიც და ცუდიც. და მამაო, აი თუ არის ის მომენტი, რომ.